Nu mțiri iqo, sanam sistemurat ar daiqo ukrainulma, vsvat istorie samiznero skola mugve bolo atsrevlebshi mushaoba. Martlelia ro sabchta periodchi es iqo tabu, sruliat tsashlili mexierebi da mkholot anu am sqvertta shtavmavlebma tu itsodnen da eset vsvat kolektivul mexierebashi ukrainelebis es namdilat iqo darcheneli da dghende aris. Uralot garesamqarostvis es titkos ar momxtara. Gamdinere რეკიტან რო საბჭოთა იყოს შავი ყუთი ძალიან ძნელად თუ აღწევდა გარეთ ინფორმაცია აქ მიმდინარე კატასტროფებზე და მასობრივ განადგურებაზე. ანუ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე სასტიკი კამპანია, რომელიც ჩაატარა რეჟიმმა, რომელსაც ჰქონდა ასევე დამატებით სპეციალური მიზანი უკრაინული ნაციონალიზმის, ანუ უკრაინული ეროვნული იდენტობის და ასე ვთქვათ განვითარების ნაბიჯების, რომელიც მიუხედავად საბჭოთა რუსული ოკუპაციის ამ პირობებში მაინც 20-იან წლებში ვითარდებოდა, ანუ ამან ძალიან შეაშფოთა კრემლი და გადაწყვიტეს ერთდროულად რამდენიმე ამოცანის შესრულება. Პირველ რიგში ეს არის იძულებითი კოლექტივიზაციის პირველი ტალღა, რომელიც მთელ საბჭოეთს შეეხო და უკრაინა და უკრაინის სოფელი, რომელიც იყო მკვებავი მთელი, ასე ვთქვათ, ყოფილი რუსეთის იმპერიის, შემდეგ აღორძინებული საბჭოური იმპერიის, თავისთავად ამ სოფელს ძალიან ძიმედ დაატყდა თავს. Da, plus amas are perioade rodesat sapcioet sau cu samotan roman unda ca a cătos este industriul în acto mi risi resurse țara cu certe alte resurse este are soplis meorneoba amitom mat gadat cu ite scuela periamu e capat am soplis meorneobi dan sopliu economicuri crizisia producti horbali este are salian zviri andros da ai scuela ze armu e bel hares ucrainas ai a cădan mohta horblis masobriu ai absolutori amokachva da amavdroulat im amotsanit ro ukrainuli sopheli es aris ukrainuli natsionalizmis ese tvkat qvebavi tsqaro da ertdroulat ai sori amotsana sheasrules erti mkhriv ai es uzarmazari resursi amoiges romelits gaiqida sazvargaret eksportze gaitanes da am pulit iqides teknologiebi mankana daandgarebi daikiraves specialistebi da daiqes industriuli obyektebis mshenebloba vinc cina მდგომარეობა გაუწია და ეს იყო მასობრივი წინააღმდეგობა როგორც უკრაინაში ისე ყველგან და კავკასიაში, ჩრდილოეთ კავკასიაში და ჩვენთვისაც საქართველოსთვისაც უკრაინასთან შედარებით ახლა ეს დაკარგული არის ეს მეხსიერება. მოხდა იძულებითი ასე ვთქვა დეპორტაცია ამ მოწინააღმდეგე ადამიანების და უფასო მუშახელად გამოიყენეს ისინი ამ შენებლობაზე და უკრაინა მაქსიმალურად დასაჯეს რამდენადაც ფაქტობრივად იზოლაციაში მოაქციეს ეს ძირითადი ცენტრალური და ჩრდილოეთი რეგიონები სადაც უბრალოდ სიკვდილის შიმშილისთვის დატოვეს მილიონობით ადამიანი, რომელთაც უკანასკნელი საჩვენებელი საბადებელი წაართვეს აი ამ პოლიტიკის შესასრულებლად. Ირაკლი, რა ფაქტორებმა განაპირობა ჰოლოდომორი და როგორია თქვენი შეფასება? იყო თუ არა ეს გამიზნულად უკრაინული ეთნოსის გენოციდი თუ იყო ეს უფრო საბჭოთა რეჟიმის ნაწილი? Ანუ ეს უკვე კვლევრები მეცნიერები შეჯერებული არიან, რომ ამას ჰქონდა გენოციდური შემადგენელი. რიგმა სახელმწიფოებმა ეს უკვე აღიარეს, როგორც უკრაინელი ერის გენოციდი, გამომდინარე იქედან, რომ მსხვერპლის მასშტაბი არის ძალიან დიდი. 4-დან 7 მილიონამდე ანგარიშობენ აი ესეთი უკიდურესი ტანჯვით დაღუპული ადამიანების რიცხვს. Ai am კატასტროფის ამ მასობრივი დანაშაულის გამოც 1937 წელს ჩატარებული საყოველთაო აღწერა გადამალეს, რადგან უკვე უბრალოდ ციფრები რიცხვებში ჩანდა, რამხელა დარტყმა მიაყენეს უკრაინას, თუ კი შეადარებდა ესე ვთქვათ პატიოსანი მკითხველი ამ აღწერის სტატისტიკას და წინა აღწერის სტატისტიკას. ანუ ეს ძალიან მასშტაბური დანაშაული იყო და რომელსაც ჰქონდა ეს ორივე შემადგენელი, ერთი რო ეს არის ტოტალური საერთო ბოროტება, იძულებითი მასობრივი კოლექტივიზაციის თამდევი პროცესი და მეორე განსაკუთრებული აქცენტი უკრაინაზე, რამდენადაც კრემლს ეშინოდა იქ წამოწყებული პროცესების, მიუხედავად საბჭოური ჩარჩოსი, მიუხედავად საბჭოთა რეჟიმისა, უკრაინული ეროვნული იდენტობა მაინც ვითარდებოდა და თვითონ უკრაინის კომპარტიაშიც კი იგრძნობოდა რაღაცა ტენდენციები არალოიალობის კრემლის მიმართ და აი
ესეთი მასობრივი რეპრესიების ტალღა უძღოდა წინ ჯერ ჰოლოდომორს, ანუ დაპატიმრებები, დახვრეტები, გადასახლებები, როგორც უკრაინის კომპარტიის, ისევე სამეცნიერო წრეების, საგანმანათლებლო წრეების, პოლიტიკოსების, ყოფილი პოლიტიკოსების და შემდგომ აი ესეთი შიმშილით, მასობრივი შიმშილით წელში გატეხვა სოფლის მოსახლეობის. Da, să vă mindec, itchot, dres, rodesat, Ucraina, arsebobistui, sibtuis, ramdenat, nișnolovania, este trei ucrainele pistuis. Esare, sucue, eronului, mehsiere, bisidentobis, ale nișnolovania, cili, este tragedia, este... Sașceli, შეიძლება ითქვას, საბჭოთა რუსული საოკუპაციო რეჟიმის მხრიდან, რომელსაც ვერ გააქრეს საბჭოეთის განმავლობაში, ვთქვათ, ხალხის მეხსიერები და მით უმეტეს შემდეგ უკვე ეს დოკუმენტურად დასაბუთდა და უკვე ეს არის, ვთქვათ, ჩამოყალიბებული ფაქტი, რომ ეს ესე მოხდა და ეს იყო ეს გამიზნული დანაშაული, რასაც, რა თქმა უნდა, რუსეთი დღემდე უარყოფს. Და ამისი კონკრეტული მაგალითები უკვე არის თანამედროვე ოკუპირებულ ტერიტორიებზე, მაგალითად მარიუპოლში, იგივე ესეთი დიდი მედია გაშუქებით საოკუპაციო რეჟიმმა რუსულმა გაანადგურა ჰოლოდომორის ხვერფი. Ta memoriali da გამოაცხადა რომ ეს არის ყალბი, ეს არის გაყალბებული ისტორია, ესეც ცდილობენ თითქოს რომ ჩრდილი მიაყენონ რუსულ და უკრაინულ ძმურ ურთიერთობებს. Რა თქმა უნდა, ეს ისტორია რუსეთის ხელში არის манипуляციის იარაღი, ის ეყრდნობა საბჭოურ მეხსიერებას, რომელიც ყოველგვარ ამას გამორიცხავს პირიქით. Ანუ წარმოაჩენს რომ ეს იყო გამოგონილი, ეს იყო რაღაცნაირად ხელოვნურად შექმნილი და გაბერილი წარმოდგენა, რომ აი თითქოს ადამიანები დაზარალდნენ, ისევე როგორც ის უარყოფს ამ წუთას მის მიერ ჩადენილ ანალოგიურ მასობრივ დანაშაულებს და ხედავთ კიდევაც რომ ფაქტობრივად ერთ-ერთში აგრძელებს რუსული საოკუპაციო რეჟიმი იგივეს, რაც აკეთებდა საბჭოთა რუსული საოკუპაციო ტოტალიტარული რეჟიმი დაწყებული მასობრივი დეპორტაციებიდან, ოკუპირებული ტერიტორიების იზოლაცია, საკვების ჩამორთმევა, ხორბლის მოსავლის განადგურება და მასობრივი მკვლელობები.